ჩაცვა და განვავითარო ბიზნესი. ფინანსთა სამინისტროს აკადემია მეწარმე ქალებისთვის ტრენინგებს იწყებს. სწავლებას 54 ქალი მეწარმე გაივლის, რომლებიც დასავლეთ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში მცირე ბიზნესს უძღვებიან. რა უნარების გამომუშავებაში დაეხმარება ტრენინგები ბიზნესმენ ქალებს და რატომ არის მნიშვნელოვანი ქალთა ეკონომიკური გაძლიერება საქართველოში? თემაზე სასაუბროდ ჩვენ უკვე შემოგვიერთდნენ სტუმრების სტუდიაში ანა ფაშალიშვილი, გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროგრამის უფროსი და ანა მარგიანი, ფინანსთა სამინისტროს აკადემიის საერთაშორისო ურთიერთობების მენეჯერი. დილამშვიდობისა მოგესალმებით ორივე მარინე, ორივე ფერაძე. ორივე ესე გამოვიდა. პირველ რიგში რომ გითხრათ, ვინ არიან ეს ქალები და რა პრინციპით შეარჩიეთ, თქვათ, და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ დანარჩენზე საუბარს. მოგესალმებით. ეს ქალები არიან რეგიონში მაცხოვრებელი ქალები, რომელთა აქვთ მცირე ბიზნესი. უკვე ანუ ძირითადი ერთ-ერთი კრიტერიუმი იყო ეს, რომ ეს ბიზნესი უნდა ყოფილიყო 1 წლის ან უფრო მეტი ხნის, ასე ვთქვათ. და უკვე რაღაც შედეგებს უნდა ყოფილიყო, გარკვეული გამოცდილება უნდა ქონოდა. და ამ მიხედვით, ნუ უნდა ყოფილიყო ცოტა ინოვაციური, თუმცა ამ კუთხით შედარებით ანუ ძირითადი სფერო, მაინც სოფლის მეურნეობა, ზუსტად იქ იმ რეალობიდან გამომდინარე, საქართველოში ძირითადი სფერო, რომელშიც განსაკუთრებით რეგიონებში არის სოფლის მეურნეობა. ასაკობრივი სეგმენტი საიდან სადამდე მერყეობს? არ ქონდა შეზღუდული, თუმცა არიან საკმაოდ ახალგაზრდები 18-ის ზემოთ და არიან ასევე ასაკონები. რა, ალბათ საინტერესოა რა მიმართულებით შეისწავლიან და კონკრეტულად რაში დაეხმარებით ამ ქალბატონებს. ახლა სხვადასხვა მიმართულებით არის, ნუ ანკა ისაუბრებს დეტალებზე, რა კურს განგან. ანკა. ასე გავყოთ. თუმცა საინტერესოა ამ თანამშრომლებში კიდე ის არის, რომ აი 54 ქალის გარდა, რომელიც ბიზნესს აწარმოებს, არიან ასევე მეორე ჯგუფი არის დამატებული, არის ლტოლვილი ქალები, რომლებიც საქართველოში მიიღეს სტატუსი და მათაც ერთობლივად გადავამზადებთ ზუსტად იმაში, თუ როგორ უნდა დაიწყონ და განავითარო. გულისხმობთ იძულებით გადაადგილოთ? არა, იძულებით არის, ვინც საქართველოს. ხო, ანუ ეს დავაზუსტოთ, იმდა ლტოლვის ხანახან ხმარობთ არასწორი მნიშვნელობით, ხო? ანუ უცხოელები, რომლებიც უცხოელები საქართველოში, რომლებიც მიიღეს. და შერეული ჯგუფები არის, ნუ ძირითადად არის, ნუ უკრაინა არის, ჩეჩნეთი არის, ერაყის სირია სხვა. მიმართულებებზეც რომ გითხრათ, მაშინ ზუსტად რაში დაეხმარებათ და რა, ასე ვთქვათ, ცოდნას მისცემს ეს ტრენინგები მათ? კი ბატონო, მოგესალმებით პირველს კიდევ ერთხელ, მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის. თან ფინანსთა სამინისტროს აკადემია ახორციელებს სხვადასხვა მიმართულებით სოციალურ პროექტს და მათ შორის ძალიან ჩართულები ვართ ქალთა ეკონომიკური გაძლიერების კუთხით სხვადასხვა პროექტში. გადავწყვეტთ, რომ გაეროს ქალთა ორგანიზაციასა და ფერმერ საქართველოს ფერმერთა ასოციაციასთან ერთად შეგვამუშავებინა სასწავლო კურსი, რომელსაც გვია როგორ ვმართო და განვავითარო ბიზნესი. ეს ქალები, ვინც მონაწილეობენ, ქალბატონები უკვე აქვს თავის ბიზნეს საქმეები, როგორც ანა მაღლიშვილი, და არიან ძირითადად დასავლეთ საქართველოდან. არის 50 ქალბატონი, 54 გავყოფთ სამ ჯგუფად. ორი მათგანი გაივლის სწავლებას თბილისში, ფინანსთა სამინისტროს აკადემიაში, ხოლო ერთი ჩვენს ფილიალში ბათუმში. კურსები ეს შედგება სატარდება, უკაცრავად სატარდება ეს ტრენინგები, რა თქმა უნდა. თბილისში გვაქვს ფინანსთა სამინისტროს აკადემიას აქვს თავის ტრენინგი, ბატონო, ჩვენ ტრენინგის ცენტრში ჩაუტარდება ტრენინგები. იმისთვის, რომ ზუსტად მოგვერგო ეს კურსი მათ საჭიროებებზე, ჩაუტარეთ პრეტესტი და ამ ტესტის შედეგებით შემდეგ გავუკეთეთ კურს მოდიფიკაცია. რა გამოიკვეთ, ალბათ საინტერესოა. ალბათ უფრო რა გამოწვევები, რა პრობლემები აქვთ და როგორ დაეხმარებით ამ ქალბატონებს არამარტო ადგილობრივ ბაზარზე, არამედ საერთაშორისო ბაზრებზეც მიუწვდეთ ხელი. კი ბატონო, ან შევარჩიეთ ის თემატიკა, რომელიც იქნება, ზუსტად ეს არის საგადასახადო კანონმდებლობა, ბუღალტრული აღრიცხვა და ანგარიშგება, კიდევ არის მენეჯმენტი, პიარი და სოციალური მედიის მართვა, რაც აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია დღესდღეობით და მეთანხმებით. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს ქალბატონები ისწავლიან საინვესტიციო წინადადების წერას. როგორ უნდა შესთავაზო, როგორ უნდა გაყიდო შენ? კი ბატონო, კურსის ბოლოს ექნება ზუსტად პრეზენტაცია თავიანთი წინადადების. ეს დაეხმარებათ მათ, რომ მოიძიონ საჭირო ფინანსური სახსრები იმისთვის, რომ განავითარონ თავისი ბიზნესი და 25 საუკეთესო წინადადება მოიპოვებს დაფინანსებას თვითონ ამ პროექტის ფარგლებში. მე მაინტერესებს თვითონ ამ გადამზადებისას მიღებული სერტიფიკატი იქნება თუ დიპლომი, თუ რამე გაიცემა ეს? კი ბატონო, გაიცემა სერტიფიკატი, მან ფინანსური აკადემიაქს ყოველს აქვს თავის სერტიფიკატები, ოქრო და ვერცხლი ამ შემთხვევაში. ანუ ეს იქნება წარმატებით გაიარა თუ უბრალოდ გაიარა, თქვათ, გამოვყოფთ წარმატებულ მსმენელებსა და თუ წარმატებით გაიარა ამ შემთხვევაში, საინტერესოა, სადმე წარდგენის შემთხვევაში ეს იქნება გარკვეული ბენეფიტი? იცით, კი, ჩვენ ყავს ძალიან ბევრი პარტნიორი ორგანიზაციები და თქვათ, უფრო იმ სფეროში, სადაც მოგვაწევთ და ის საგადასახადო კუთხით ბუღალტრული აღრიცხვის და ასე შემდეგ. ხო, არ დარჩება სემინარი, ეს არ დარჩება სემინარი, ჩვენ გაგეთო ყავს
партнеры организации, ромтан с калбатом зогат васек мы обходим халкс винчунтан газ. Кэрдо организации. Ибо кэрдо да сахам саджарот газ. Ам шифу эдребих де, ба ам организации, ам потенциур дам сахме блептан фу ад коптрага чеф. Зогат ки тун царат кан из калбатан бюгва мушао бе нам шим тхож да акт тависи бизнеси, а ки нам дере потенциур дам сахме бели мат арчир да бе пили кит мизаниар. Тхоби базрис хри андрам. Рогавидене гайтан Да, комплекс уже тренинг, если ты не цели, но тренинг провайдера, ты там авирчет, что-нибудь пинаться там, то академия, если ты сказал, сахам ты по структуре, сахам ты по тата сабуле барис, аккредита были тренинг, диплом с кастом, сертификат с кастом, да, ну, ахьяре был прометиак. Ну, что она упрометиак, собственно. Окей, видели, что там, окей, да, были, если тренинг провайдера, я там цели, хире были там, что мы барис, что-нибудь. Там, цели, скале, я, а мы с рогатанка, откуда мы, ребен, гранте, да, უკეთებად პროექტის ფარგლებში საერთაშორისო ბაზრებზე წვდომა. Гранტებს მიიღებენ, როგორ მიიღებენ гранტებს? Სად უნდა მიმართონ гранტის მისაღებად? უკვე როგორ გითვალისწინებს ამას, დიახ? ანუ როგორ ითვალისწინებ დაწერონ პროექტი და ამ შემდეგ? ზუსტად ამ ყოველ გამარჯვებული მიიღებს. თუ უბრალოდ, ასე ვქოთ, დააწერინებთ და მე წარმატებებს უსურვებთ. აი, ფინანსთა სამინისტროს აკადემია ასწავლის როგორ დაწერონ, თვითონ დაწერენ, დააწერინებთ ცოტა. ანუ არ დააწერინებთ, ასწავლით რაღაცას. არ გამოდგებათ იმისთვის, რომ მარტო ჩვენ პროექტი გამოცხადებული гранტია ზოგადად საქართველოში ბევრი гранტია საქართველოში. Და სამომავლო გეგმებზეც რომ გითხრათ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ სურვილი კიდევ ბევრი იქნება, მით უმეტეს ბოლო წლებში მე მგონი გააქტიურდნენ ფალები, ბევრი სტარტაპ იდეა, სტარტაპ ბიზნესი, ასე რომ დაინტერესებთ ალბათ. Წელს ერთობლივად გადავამზადებთ 100 ქალს, როგორც გითხრათ 54 იქნება ეს ჯგუფი ბიზნესის და 50 დანარჩენი იქნება უკვე ნელტოლვილი ქალები და მომავალში და ასე ქალის გადამზადება იგეგმება, გამოცხადდება შერჩევა, გამოცხადდება იქნება ღია კონკურსი და აუცილებლად გავაკეთებ. დიდი მადლობა მაყურებელს რა. დიდი მადლობა. მაინც ერთი კითხვა მაქვს. ბოლოს საჭიროებების კვლევაზე საუბრობდით თქვენ ვიდრე დაგიგმოვდით ამ ტრენინგს. მაინც აი ყველაზე დიდი გამოწვევა დღეს ქალმეწარმეებს რა აქვთ? Ყველაზე დიდი გამოწვევა ზოგადად არის ხოლმე უფრო აი ეს ბუღალტრული აღრიცხვა ანგარიშგება და საქართველოს კანონმდებლობა საგადასახადო მიმართულებით იცით რომ ძალიან ხშირად იცვლება და ესეთი ცოტა მკივნეული სფერო ამგვარად შეიძლება დადგინდა ეს დიახ რომ ანუ მათ შეიძლება დახმარება რომ ზუსტად ვასწავლოთ თქვა როგორ რა გადასახადი როგორ უნდა აღრიცხონ უბრალოდ რა კანონია სადა აქვს შეღავათები სად შეუძლიათ უბრალოდ უფრო გააკეთოს შეღავათი და როგორ გააყანო სწორად როგორ წარმართან დიდი მადლობა ანა მარგიანი ფინანსთა სამინისტროს აკადემიის საერთაშორისო ურთიერთობების მენეჯერი და ანა ფაშელიშვილი გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროგრამის პროფესორი. ბიზნესი ახლებია.